Gazet Hajaris, direktorisa da redaktoris vinaoba, deputat Giyama Salkinis informatsiit, tsnobili dghes unda gamkhdariqo, tumtsa kandidatis vinaoba dghesats ar ganjghavda. Masalkinis tkmit protsesi gundshi arsabuli azrte svadasvaobis gamo gaqianurda aghnishnuli garemoeba ki gazetis samomavlo funktsionirebas echukvesh aqenebs. Hajaris umaghles sabchoshi biuros khdomaze dghes informatsiis proaktivulad gamoqveqnebis sakitghsets imsjeles. Initsiativis danergvis shemtkhovashi nebismeri dainteresebuli piri Hajaris umaghlesi sabchodan shezrebs mistvis saqero informacis elektronulat gamotkhovats. Tamur Kakhidzis tkmit initsiativis damtkitsebam shesadzloa erti sashtato erteulis damateba gamoitsvios. Dgheso gadaqzda rom 2013 tslis respublikuri byudzhetis tsliuri shesrulebis shesakheb sakanondeblo organoshi gaphartovebulis khdoma gaimarteba, romozets mokhsonebit finansda ministri an tavrobis tamjdomare tsarstgeba. Jak adzlew smokala kebsa, szoleba, zale martywa, cachlidan, elektron postet, mój posis, trzyja osób z Ganschadewa, gamujut hosis, masalewy, raz mistrz zainteresuda, saciruaris. Raczej chyba, sasztato, teoriz damateba, gamutwole emitro, twitter masalar, zale an moculubite, a misatusro, i misatusro mochte srula taturda, drowla taturda, drowli informireba, sazugadubse, gansazguliaris, ta szezguduliwar, padepsie, adretu. Ola cerz za gamotkhov sabuts konda davshvat chven ertuiani vada ekhla atitqi chemsirda da es moitkhov zalyan operatul mushovas samshi damtadrebits ganshleva da gava sesiaze tsiasa moatsiemis mina geskhat rom aqaris byudzhetis shesrulebashi albat mains titlitov dadebitat shevapasats am shesrulebas itoro khaljis natsilis da საშუალოდ იქნება შესრულებული, რაც შეძლებს ჩვენი პასამსახური ამის უზრუნველყოფაზე. იქნება ისაც დამატებას და დამატებაზე, მაშინ უკვე უნდა ბიუჯეტის მოიცხოს აუცილებლად ესა და მიმართავთ ალბათ მთავრობას, რომ ახალი ბიუჯეტის განხილვის დროს რომ შესაძლებელი შევიდეს ბიუჯეტში. საქართველოს საკითხი გადაწყდება დღეს. მე ამის ველოდინი მაქვს. მინდა იცოდეს მაყურებელმა, რომ ეს არის ცალსახად ფინანსსა და ეკონომიკურ საკითხთა სამინისტროს პრეროგატივა, ვინ დანიშნოს დირექტორად და ვინ დანიშნოს მთავარ რედაქტორად. გაზეთი ვერ შეთანხმდა ერთიან, ასე ვთქვათ, ლიდერზე, რომელიც სარედაქციო პოლიტიკას, ასე ვთქვათ, განახორციელებდა და ბუნებრივი ეს საკმაოდ შეუშლის ხელს, ჩემი აზრით, გაზეთის გადარჩენას.